ქრისტეს მიერ საყვარელნო ძმანო დადანო დღევანდელმა სახარებამ მოგვითხრა ჩვენ იმის შესახებ თუ როგორ მივიდა მაცხოვართან ახალგაზრდა კაცი და შეეკითხა მას უფალო სახიერო მითხარი რა ვქნა იმისათვის რომ ვცხონდე მაცხოვარი პასუხობს მას რატომ მიწოდებ მე სახიერს რამე თუ მხოლოდ ღმერთი არის სახიერი ამ მოვლენით წმინდა მამები ბრძანებენ რომ უნებლიეთ ახალგაზრდა ადამიანმა ის თვისება რომელიც ღმერთს გააჩნია ის თვისება აღიარა ქრისტეში მაგრამ მაცხოვარი აქაც სიმდაბლეს იჩენს და შემდგომ უკვე ეუბნება ამ ახალგაზრდა კაცს იმას რაც იცის ყველა ებრაელმა იმას რაც ამბობს სჯული ის არ ეუბნება თავის სიტყვებს არამედ ეუბნება ყველა ებრაელისათვის სიყრმიდგანვე ნაცნობ ცნებებს ნუ კაცს კლავ ნუ იმრუშებ ნუ იპარავ ნუ ცილსა სწამებ პატივეც მამასა და დედასა შენსა და ესე ყოველი საკმარ არს შენთვის რომ სცხონდე ღვთის მცნებები ქრისტეს მიერ საყვარელნო რომელიც არის მოცემული წმინდა წერილში რა თქმა უნდა ძველი აღთქმის ცნებები იყო ის რაც ადამიანს მოამზადებდა ღვთის სიტყვის მისაღებად ანუ ქრისტეს სიტყვის მისაღებად მაგრამ თუ ადამიანი ძველი აღთქმის ცნებებით შემსრულებელი მხოლოდ და მხოლოდ განამზადებდა თავის თავს უაღრესი ჭეშმარიტების მიღებისათვის აი ეს ამ უაღრეს ჭეშმარიტებას უკვე კაცობრიობას აუწყებს მაცხოვარი აუწყებს უფალი ჩვენი იესო ქრისტე და ამ სახარებისეულ ფრაგმენტში ესეც მოსჩანს ახალგაზრდა მამაკაცი პასუხობს მაცხოვარს ყოველივე ეს სიყრმით ჩემიდან დამიმარხავსო ანუ ეს ადამიანი იყო მორწმუნე ადამიანი რომელიც ებრაელთა სჯულის მიხედვით ცხოვრობდა მისთვის უცხო იყო ისეთი ცოდვები როგორიც არის ბრუშობა სიძულვილი ანუ კაცის ყulis საფუძველი უცხო იყო მისთვის ქურდობა და მოპარვა უცხო იყო მისთვის ტყუილი რამე თუ ცილის წამების ცოდვაში ტყუილი შედის და თვალთმაქცობაც უცხო იყო ამ ადამიანისათვის უფროსების უპატივცემლობა ეს იყო მშობელთა პატივისმცემელი და დამჯერეშვილი და ყოველივე ამას თავისი სიყრმიდან თავისი ბავშვობიდანვე აღასრულებდა და ამაში არაფერი გასაკვირი არ იყო იმიტომ რომ რწმენით აღიზარდა ეს ადამიანი მაგრამ აი უკვე ამის შემდგომ მაცხოვარი მას ეუბნება იმ სიტყვებს რომელიც ძალიან მტკივნეულად ხვდება მას იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ ეს ადამიანი სარწმუნოებაში იზრდებოდა მიუხედავად იმისა რომ ეს ადამიანი ცნებებს ასრულებდა და თანაც ფიქრობდა რომ ალბათ აი ამ ცნებების აღსრულებით მე ღირსი ვარ ცხოვრების აი აქ მაცხოვარი მას ეუბნება საოცარ სიტყვებს ის ეუბნება და მოუწოდებს მას სრულყოფილებისაკენ
უმაღლესი სრულყოფილებისაკენ, რომელიც მიიღწევა ქრისტეში, რომელიც მიიღწევა ყოველივე ამ ქვეყნიურის დატევებით. ის ეუბნება, ერთი რამ გაკლსო შენო, ყოველივე შენი მონაგები გაყიდე, დაურიგე გლახაკესთ და შემომიდეგ მე. ეს სიტყვები იყო, რომელიც ამ ახალგაზრდა ადამიანმა ვერ აიტანა, ვერ დაიტია მისმა გულმა, მიუხედავად იმისა, რომ როგორც თქვით, სარწმუნოებაში იზრდებოდა ეს ახალგაზრდა კაცი. რამე თუ მისი გული მიჯაჭვული იყო მისვე სიმდიდრეზე. ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ ეს სიმდიდრე მას მოეპოვებინა ანგარებით. არა, შეიძლება ის იყო მემკვიდრე დიდარი მშობლების და მათ მიერ მოპოვებულ სიმდიდრეში არანაირი ბიწიერება არ იყო. ყოველივე იყო პატიოსნებით მოპოვებული, მაგრამ ამ სიმდიდრეს ყველაზე დიდი ადგილი ეკავა ამ ახალგაზრდა კაცის გულში. რამე თუ ცათა სასუფეველით დაიწყო მან საუბარი, რა ვქმნა, რომ ცათა სასუფეველი მოვიპოვო. მაგრამ როგორც კი მაცხოვარმა უმაღლესი სრულყოფილების გზით სიარული ასწავლა მას იმისათვის, რომ ცათა სასუფეველი მოეპოვებინა და ცათა სასუფეველში კიდევ უმეტესი ადგილი, ამ ადამიანმა გამოაჩინა თავისი დაფარული ცოდვა, თავისი დაფარული მანკიერება, თავისი მიჯაჭვულობა ამ ქვეყნიური სიმდიდრისადმი და დამწუხრდა და განეშორა მაცხოვარს. ამის შემდგომ მაცხოვარი ბრძანებს სიტყვებს, რომელიც ძალიან ცნობილი არის, რომ უადვილეს აქვს მანქანის საბელს ნემსის ყუნჩი გავლა, ვიდრე დიდარ ადამიანს ცათა სასუფეველში შესვლაო. მანქანის საბელი ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ საუბარი არის და რა არის მანქანა, რა იგულისხმება, ეს არის ხომალდი. საბელი კი ის ბაგირი, რომლითაც ხომალდი, როდესაც ის ნავსადგურში დგება, დაებმება ხოლმე ნავსადგურზე, ან დაებმება დედამიწაზე. ეს ყველა ვიცით, რომ ეს არის საკმაოდ დიდი თოკი და შეუძლებელი არის ამ თოკის გაყრა ნემსის ყუთში. და ამას ამბობს, როგორც აი ესეთი ხომალდის დასაბმელი ბაგირი შეუძლებელია, რომ გაატარო ნემსის ყუთში, ისევე შეუძლებელია დიდარი ადამიანის შესვლა ცათა სასუფეველში. მაგრამ ხშირად ამ სახარებისეულ მუხს ღებულობენ პირდაპირ გაგებით და ფიქრობენ, რომ თუ ადამიანი მდიდარია, მისთვის ცათა სასუფეველი არის დახშული. არა, იოანე ოქროპირი ბრძანებს, რომ არა სიმდიდრე არის დაბრკოლება ცათა სასუფეველში შესვლისათვის, არამედ მასზე მიჯაჭვულობა. რამე თუ შენ გაგაჩნია სიმდიდრე, პირიქით, სიმდიდრე შეიძლება გახდეს საფუძველი შენი ცხოვრებისა. რამე თუ ღვთისაგან ბოძებული შენთვის სიმდიდრე, შენ მოახმარო ღვთის დიდებას და ამით უმეტესი დაიმსახურო ვიდრე სხვა ადამიანებმა. და ამის თაობაზეც თავად მაცხოვარი ბრძანებს ამ სახარებისეული ფრაგმენტის დასასრულს. წმინდა მოციქული პეტრე ეკითხება და როგორ უნდა შევიდესო კაცი სასუფეველშიო, ძნიად არსო კაცის შესვლა სასუფეველშიო? და მაცხოვარი პასუხობს, შეუძლებელი კაცთაგან, შესაძლებელი არს ღვთისაგანო. ანუ ღმერთთან ერთად ყველა ადამიანს აქვს შესაძლებლობა, რომ
სათავსაფეველში იყვეს და არ აქვს მნიშვნელობა არც მის წარმომავლობას, არც მის მეფობას თუ გლეხობას, არ აქვს მნიშვნელობა მის სიმდიდრეს თუ სიღარიბეს, არ აქვს მნიშვნელობა მის მდელმთავრობას და მის წირ ბერობას. მნიშვნელობა აქვს თუ ვინ როგორ აღასრულებს ღვთის სიტყვას, ვინ როგორ მოისმენს ღვთის სიტყვას და როგორ დაძდებს თავის გულზე, როგორც და ამის შესახებ თავად ბრძანებს უფალი. უკვე თუ სიტყვათა ჩემთა დაადგრებით ჩემთანა იყვეთ და შეიცნოთ ჭეშმარიტება, რამე თუ ჭეშმარიტად მოწაფენი ჩემნი ხართ და ჭეშმარიტება მან განთავისუფლოს თქვენ. ღვთის სიტყვა, ანუ წმინდა მცნებები მოცემული ჩვენთვის წმინდა წერილში, უპირველესად ქრისტეს მცნებანი ახალი აღთქმის და თლიანად წმინდა წერილით ბიბლია ჩვენთვის არის საფუძველი ცხოვნების, საფუძველი ჩვენი ცხოვრების, რომლის გარეშე ჩვენ ვერ ცხონდებით. და ეგ სიტყვანი მტკიცედ უნდა დავიდოთ ჩვენს გულზე. რამე თუ ამ სიტყვით ჭეშმარიტება შევიცნობთ, ამ სიტყვით განთავისუფლდებით და ჭეშმარიტ თავისუფლებას მივაღწევთ. და ჭეშმარიტი თავისუფლება ეს არის სიმდაბლე და სიყვარული. რამე თუ ამ ორ თვისებაზე თვისებით შეიძლება მიაღწიოს უფალმა ღმერთს, ხოლო უმეტესი როგორ ბრძანებს მოციქული პავლე, სიყვარული არს ყველა თვისებებიდან. და ღვთის სიტყვის აღსრულების მაგალითი თუ როგორი ხდება ადამიანი, რომელიც აღასრულებს ღვთის სიტყვას, ამის შესახებაც თავად ბრძანებს წმინდა წერილი. მაცხოვარი ეუბნება მოწაფეებს, ადამიანი, რომელიც აღასრულებს ჩემს სიტყვას, ემსგავსოს სახლს, რომელიც აშენდა კლდეზე და მოვიდეს დიდი ნიაღვარი და ეკვეთოს ამ სახლს და ძვრა ვერ უყოს, ვერაფრით ვერ დააზიანოს. ხოლო ადამიანი, რომელიც მხოლოდ გარეგნულად აღასრულებს ღვთის მცნებებს, ემსგავსება სახლს, რომელიც ქვიშაზე არის აშენებული. მოვიდეს ნიაღვარი, გამოაცალოს მას საფუძველი და დიდი იყოსო აოხრება ამ სახლისაო. აი საფუძველი ღვთის სიტყვისა ქრისტეს მიერ საყვარელნო არის ჩვენი გული. ჩვენმა გულმა უნდა მიიღოს ღვთის სიტყვა და ჩვენი გული უნდა იყოს სავსე ღვთის სიტყვით და მაშინ განიდევნება მისგან ყოველივე მანკიერება, ყოველივე ცოდვა, ყოველივე ავითვისება და აღივსება ის მადლით სულისაწმინდისა და გარეგნულად ეს მადლი სულისაწმინდისა გამოჩნდება იმ სიხარულით, რომელიც სუფევს ასეთი ადამიანის სირგვლივ, იმ სიყვარულით, რომელსაც აფრქვევს ასეთი ადამიანი, რომელმაც ქრისტეს მცნებები, ღვთის მცნებები დაიმარხა მტკიცედ გულში. მერთმა ყველას მოგცეს ამის გონიერებაც და ამის ძალაც, რომ ქრისტეს მცნებანი ღრმად დავიწეროთ ჩვენს გულზე. სახელითა მამისათა დაზისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არის ღმერთი. გამგება ღვთისა მიუწვდომელია, გამგება ღვთისა აღურაცხელია, ვერავინ ვერ გაიგებს. რატომ ხდება ესა თუ ის მოვლენა?
მაგრამ ეს არის ღვთის ნება. ყველაფერი არ შეიძლება ადამიანმა იცოდეს, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რამ, რომ განგება ღვთისა მუდამ სიყვარულითა და მუდამ სიკეთით სავსეა. ამიტომ ამბობს მეფსალმონე, წყალობა შენი უფალო, თანამავალ მეყავმე ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათვის. და წყალობა ღვთისა მუდამ ჩვენთანა, მუდამ ადამიანთანა, ჩვენს ერთანა, მიუხედავად იმისა, რომ განსაცდელი ბევრია ჩვენზედა. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ უფალი არადროს ავაძლევს ისეთ განსაცდელს, რომელიც აუტანელი იქნება. დღეს არის ორი გვარის დალოცვა. გიორგაძეების გვარი და ონიანების გვარი. ეს უძველესი ქართული გვარებია. ბევრი სიკეთე გაგიკეთებია თქვენ, მაგრამ უფალი უფრო მეცელოდება. მე მინდა ვთქვა, რომ წყალობა ღვთისა მუდამ იმ ადამიანზე და იმ გვარზეა, რომელიც ადიდებს უფალს და რომელსაც გააჩნია მორიდება, თავმდაბლობა წინაშე ღვთისა. ბიბლიაში წერია, რომ უფალი ძალას აძლევს და მადლს აძლევს თავმდაბალსა, ხოლო ამ პარტავალსა შემოსვლას. აი ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ყოველი ადამიანი გაერი გვარს აქვს რაღაც შეცდომა და მუდამ სინანულის გრძნობა მუდამ უნდა იყოს მასში. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგამრავლოთ, ღმერთმა ძალა მოგცეთ, ღმერთმა მოგცეთ სულიერი ძალა, მადლი და ფიზიკური ძალა. მე მithქვამს ჩვენი მრევლისთვის და მინდა ეხლა კიდევ გავიმეორო. მე მოისმინე ეს ერთი მოხუცებული კაცისაგან საერთაშორისო კონფერენციაზე. მან თქვა, რომ შეიძლება ადამიანმა დაკარგოს სიმდიდრე, ან ფული დაკარგოს. ჩათვალეო, რომ შენ არაფერი არ დაგიკარგოს. შეიძლება ჯანმრთელობა დაკარგო და შენ ცოცხალი იყო მაინც. მაგრამ შენ თუ დაკარგე მადლი ღვთისა, შენ ყველაფერი დაკარგული გაქვს. აი ამიტომ
შევთხოვ თუფალს, რომ მადლი ღვთისა სუფევდეს გიორგაძეების და ვონიანების გვარებზე. მე მინდა ვთქვა, რომ ქართველი ადამიანი მოწყალია, ქართველი ადამიანი მუდამ ხედავს სხვა ადამიანის გაჭირვებას და ეხმარება მას. აი, ყველაზე დიდი ჯილდო, რომლითაც დაგვაჯილდოვა ჩვენ ღმერთმა, ეს არის სიყვარული. არც ერთ-ერთს არ აქვს ასეთი სიტყვები, როგორიცაა შენი ჭირიმე, გენაცვალე. ეს მხოლოდ ქართველს შეუძლია ამისი თქმა. და მე მინდა ერთ-ერთი მაგალითი მოიყვანო, ეს არის ჩვენი ცნობილი ადამიანი ლაშა პაპაშვილი, რომელიც აქ ზრუნდება. იგი ბევრს აკეთებს ჩვენი ხალხისთვის, ბევრი გააკეთა ბოდბის მონასტრისათვის, კახეთისთვის, სამთავროს მონასტრისათვის და საქართველოსთვის საერთოდ. არის ადამიანი, რომელიც აგროვებს და არის ისაც წაიღოს. და არის ადამიანი, რომელიც ხედავს, სად უნდა დახარჯოს და ღმერთი უფრო მეტს აძლევს. და ქართველში ასევე ძალიან ბევრი გააკეთა და ჩვენ ვითვალისწინებთ მის სულიერ შრომას. ჩვენ გვინდა დავლოცოთ იგი და იგი დაჯილდოებულია საპატრიარქო სიგელით. ამასთან ერთად მე მინდა გადავსცე მას ბიბლია და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი, რომელიც იქნება მისი მფარველი. სიგელი საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესიის წინაშე გაწეული ღვაწლისათვის ბატონი ლაშა პაპაშვილი დაჯილდოვდეს საპატრიარქო სიგელით. ღმერთმა დალოცოს იგი და მისი ოჯახი და მიანიჭოს მას დღეგრძელობა და კეთილდღეობა. ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. დალოცვილი და გახარებული ამყოფოს ბატონი ლაშა პაპაშვილი. დღეს ჩვენთან იმყოფებიან ჩამოსული, წალკიდან ჩამოსული მოძღვრები და დღეს მე მინდა დავაჯილდოვო არქიმანდრიტი
დოროთე ყურაშვილი მეორე ჯვრის სტარების სუფლებით. იგი ძალიან ბევრს აკეთებს ამ რეგიონში და ააშენა მონასტერი წმინდათა სამთა მდეუმთავართა სახელობის და ღმერთმა დალოცოს, გაახაროს და გააძლიეროს. აქციოს დელ მონოზონი შიო ვარაცხელია ახვანილია იღუმენის ხარისხში და დაჯილდოებულია ოქროს ჯვრით. აქციოს ვდელი ზურაბ ჭედლიშვილი ერთგული და თავდადებული სულიერი მოღვაწეობისათვის ახვანილია დეკანოზის ხარისხში და დაჯილდოებულია ოქროს ჯვრით. აქციოს